შიდა ქართლში სისხლით გადამდები დაავადებების შემთხვევები გაზრდილია. რეგიონში გამოვლენილია შიდსის 5 C ჰეპატიტის 90-მდე, B ჰეპატიტის 80-მდე და სიფილისის 30-მდე შემთხვევა. ამის შესახებ TV მონიტორინგს ორგანიზაცია ნაბიჯი მომავლისკენ წარმომადგენელი ქეთევან ბიძინაშვილი საუბრა, რომელიც ნარკოტიკებით გამოწვეული ზიანის შემცირების პროგრამაზე მუშაობს. როგორც ექიმი ქეთევან ბიძინაშვილი ამბობს, სიტუაციის კიდევ უფრო გაუარესების თავიდან ასაცილებლად აუცილებელია შესაბამისი მუშაობა გაგრძელდეს, რათა დაცული იყოს თითოეული მოქალაქის ჯანმრთელობა. ორგანიზაციის ნაბიჯი მომავლისკენ ბაზაზე არის ნებაყოფლობითი კონსულტირება და ტესტირება და ეს ხორციელდება არა მხოლოდ ოფისში, არამედ მობილური ლაბორატორია, რომელიც მთელი შიდა ქართლის მასშტაბით დადის და 4000-მდე ნარკოტიკის ინექციურ მომხმარებელს აქვს ჩატარებული გამოკვლევა. ესეთი სტატისტიკა გვაქვს. 4000-მდე ადამიანმა ჩაიტარა ეს გამოკვლევები, აქედან 5 ახალი შემთხვევა გვაქვს სამწუხაროდ აივშიცის, ასევე 90-მდე C ჰეპატიტის, 80-მდე B ჰეპატიტის ახალი შემთხვევა და 30-მდე სიფილისის შემთხვევა. თუ გადავხედავთ წინა წლების სტატისტიკას, სტატისტიკა არის მზარდი, მიუხედავად იმისა, რომ საქართველოში მოქმედებს სახელმწიფო პროგრამები მკურნალობის, როგორც აივშიცის, ასევე C ჰეპატიტის და B ჰეპატიტის, განსაკუთრებით 2015 წლიდან C ჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამა არის ჩართული, ასე რომ ვთქვათ, საქართველოში და 100,000-ზე მეტ ადამიანს აქვს უკვე ნამკურნალები, მაგრამ ახალი შემთხვევები არის. ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი მუშაობა პრევენციის და ნარკოტიკებით გამოწვეული ზიანის შემცირების მიმართულებით, რომ ეპიდსიტუაცია არ გაუარესდეს, იმიტომ რომ ეპიდსიტუაციის გაუარესება იწვევს მოსახლეობის საკმაოდ ფართო მასებზე გავრცელებას ამ ნივთიერებების მომხმარებლებიდან სხვადასხვა დაავადებების, ინფექციური დაავადებების. ინფორმაციის ნაკლებობაც შეიძლება. დიახ, ინფორმაციის და ქცევის შეცვლა არის ყველაზე მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ სარისკო ქცევა აქვთ ამ ადამიანებს, რომლებიც ნარკოტიკის ინექციურ მომხმარებასთან და ასევე სქესობრივ პრაქტიკასთან არის დაკავშირებული და თუ არ შეიცვალა სარისკო ქცევა, არ ისწავლეს, განსაკუთრებით ახალგაზრდებმა, ეს იქნება მუდმივად მზარდი, იმიტომ რომ ეს არის სისხლის გზით გადამდები ინფექციები, ერთი ინსტრუმენტით გადაეცემა მოხმარებულით, ასევე იმ გარემოთი, რომელიც შეიძლება იყოს დაბინძურებული და სწავლება ძალიან მნიშვნელოვანია. ამიტომ როლი ესეთი ორგანიზაციების, რომლებიც ახორციელებენ ნარკოტიკებით გამოწვეული ზიანის შემცირების სერვისებს, არის განუზომელი. საქართველოში მუშაობს 15-მდე ესეთი ორგანიზაცია, თითქმის ყველა დიდ ქალაქში არის და გორში, როგორც გითხარით, არის კომბინატში ბესიკის ქუჩა ნომერი 3. ეს არის ჩვენი მისამართი.